ვირუსის გაგონებას ყოველს გვეშინია, მაგრამ ეს არის კარგი ვირუსი, ხო? ჩვენ ვიჭერთ ამ კარგ ვირუსებს, შემდეგ ვავარჯიშებთ იმისათვის, რომ უფრო კარგად მოკლან ეს თავისი მასპინძელი ბაქტერიები. შვიდ ადამიანს ამპუტაციისგან გადაურჩინეთ ფეხი. ბოლოს ამ პოლიტიკურ რეპრესიებს შეეწირა გიორგი ელიავა, იგი დახვრიტეს, დაიჭირა, შემდეგ დახვრიტეს და დერელი არასოდეს დაბრუნებულა საქართველოში სამწუხაროდ. როდესაც არაფერი, არც ერთი ანტიბიოტიკი არ მუშაობს, არც ერთი ანტიბაქტერიული საშუალება არ მუშაობს და ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი. ფაგი სრულად ვერ შეცვლის ანტიბიოტიკს. ყველა ვირუსს ყავს თავისი მასპინძელი. აი, ფაგისთვის, ბაქტერიოფაგისთვის თავისი მასპინძელი არის ბაქტერია. ამიტომ ქვია მას ბაქტერიოფაგი. შედგება რამოდენიმე ნაწილისაგან, რაღაცა თავი აქვს. Да, აქსაცეცები, ბაქტერიის ზედაპირზე ისინი ამოიცნობენ შესაბამის უბნებს და ემაგრებიან ეს ვირუსები, ეს ბაქტერიოფაგები ემაგრებიან ბაქტერიას. შემდეგ ხვრიტავენ სპეციალური ცილების მეშვეობით ხვრიტავენ ამ ბაქტერიის ზედაპირზე და უშვებენ იქ დნმ-ს, ან რნმ-ს. შედიან ცილები ასევე, რომელიც ჭრიან ბაქტერიის ქრომოსომას. პარაზიტები არიან, წარმოიდგინეთ. ესე იგი, იყენებენ ბაქტერიის საშენ მასალას თავისი ახალი ფაგური ნაწილაკების ასაშენებლად, წარმოსაქმნელად და ერთი ბაქტერიიდან, როდესაც შედის ერთი ფაგი, იქიდან გამოდის, მე სპეციალურ ცილებით შლიან ბაქტერიის გარს და გამოდიან. ფაგი მუშაობს მანამ, სანამ აქვს თავისი მასპინძელი, რომელსაც შეჭამს, რომელსაც დაღუპავს და რომელსაც ესე იგი მოკლავს. თორმეტი წლის ბავშვს ჰქონდა დიზინტერია. იმისათვის რომ დაერწმუნებინა მშობლები, რომ ეს აბსოლუტურად უსაფრთხო იყო ეს პრეპარატი, თვითონ დალია ჯერ, მერე დაალევინა ამ ბავშვს და რასაკვირველი ბავშვი განდარჩა და ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, თერაპიული გამოცდა ფაგების. შემდეგ ელევამ დაპატიშა. დერელი საქართველოს ჩამოიყანა, მას ძალიან მოეწონა აქაურობა და ამ ორმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ სოფლიო ცენტრი გაეკეთებინათ ბაქტერიოფაგების შესწავლის და გამოყენების. დერელი აქ მუშაობდა, თავის ლაბორატორია ჰქონდა, სახლი ჰქონდა, პატარა კოტეჯი, სადაც ის ფაქტიურად მთლიანობაში გაატარა წელიწად ნახევარი საქართველოში. პერიოდულად ჩამოდიოდა. შემდეგ სამწუხაროდ 30-იანი წლების ბოლოს ამ პოლიტიკურ რეპრესიებს შეეწირა გიორგი ელიავა, იგი დახვრიტეს, დაიჭირა, შემდეგ დახვრიტეს და დერელი არასოდეს დაბრუნებულა საქართველოში სამწუხაროდ. შემდეგ ეს რეპრესიების ხანა იყო და ფაქტიურად ძალიან ბევრ დოკუმენტზე წაშლილი გვაქვს ჩვენს არქივებში, ჩვენს ბიბლიოთეკაში და არქივში გიორგი ელიავას სახელი. მასიურად ერთნა გამოყენებული ფაგები ინდოეთში ქოლერას საწინააღმდეგოდ და ძალიან კარგი ეფექტი ჰქონდა მაშინვე ამ ფაგოთერაპიას. რამოდენიმე ქვეყანაში იყო რა, პირველ რიგში ასაკურია საფრანგეთში, გერმანიაში ორი დიდი კომპანია, რომელიც უშვებდა ფაგებს, ამერიკაში და ეს გრძელდებოდა ყველაფერი 40-იან წლებამდე, სანამ გაჩნდა ანტიბიოტიკები. და რასაკვირველი ანტიბიოტიკები ეს იყო ქიმიური საშუალებები, რომლებიც ძალიან ეფექტურად ებრძოდნენ ყველანაირ, თქვა, დაავადების გამომწვევს, ბაქტერიულ გამომწვევს და ფაგები ნელ-ნელა ფაგების ესეთი დავიწყება მოხდა დასავლეთში. ბაქტერიოფაგების წარმოებას ელიავას ინსტიტუტში თითქმის 100 წლიანი ისტორია აქვს. აქ წარმოება ჯერ კიდევ გასული საუკუნის 20-იან წლებში დაიწყო, მცირე მასშტაბით წარმოება იყო ხელით, რომელიც პრინციპში საბჭოთა კავშირის დროს გადაიზარდა დიდ ინდუსტრიულ წარმოებაში, რომელიც კვირაში რამოდენიმე ტონა ბაქტერიოფაგს აწარმოებდა და გადიოდა ეს ყველაფერი მთელი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მასშტაბით. ფაგი სრულად ვერ შეცვლის ანტიბიოტიკს. რასაკვირველია, ამას ჩვენ არ ვამბობ. ეს არ არის პანაცეა, რომ ყველაფერს, ყველა ბაქტერიულ დაავადებას ჩვენ ფაგით უკურნალებ. არა.
რასაკვირველია, მას აქვს ძალიან სპეციფიური გამორჩეული ადგილი იმ შემთხვევაში, როდესაც გაგსრულია ანტიბიოტიკო რეზისტენტობა და ასეთი რაოდენობა იზრდება დამერწმუნეთ ადამიანების, ჩვენ ძალიან ბევრი უცხოელი პაციენტი ყავს და ადამიანები ჩამოდიან, რომლებსაც ნახმარი აქვთ, გამოყენებული აქვთ ყველა ანტიბაქტერიული საშუალება, არაფერი არ მუშაობს და მხოლოდ ფაგია მათთვის გადარჩენის საშუალება. Ай, ахлац მომივიდა წერილი ინგლისიდან, სადაც ჩვენ ფაგები ქონდა გაგზავნილი და 7 ადამიანს ამპუტაციისგან გადაურჩინეთ ესე რა დიაბეტური წყლულის დაავადებული ფეხი. ერთი ეს. მეორე ის, რომ ზოგადად ანტიბიოტიკების გამოყენება იცით, რომ რამდენ გვერდით მოვლენას იძლევა, ხო? ეს არის მთლიანად შლის იმ ნორმალურ მიკროფლორას, რომელიც ადამიანის ორგანიზმში არის და ფაგი ძალიან სპეციფიურად მიზანმიმართულად მოქმედებს იმ პათოგენზე, იმ ცუდ ბაქტერიაზე, რომელიც დაავადების გამომწვევია.